Ჟურნალისტ ვლადიმერ პოზნერს საქართველოში ვიზიტ სამოქალაქო აქტივისტების პროტესტი მოყვა. პოზნერი 31 მარტს თბილისში დაბადების დღის აღსანიშნავად მეგობრებთან ერთად მოსკოვიდან ჩამოვიდა. აქტივისტების თქმით, რუსი ჟურნალისტი ვლადიმერ პოზნერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს. მათი თქმით, პოზნერს ეკუთვნის სიტყვები „აფხაზეთი არასდროს იქნება საქართველოს ნაწილი“. აქციის მონაწილეები წუხო მთელი ღამის განმავლობაში სხვადასხვა ადგილას აპროტესტებდნენ ვლადიმერ პოზნერისა და მისი სტუმრების ჩამოსვლას. აქციას პოლიტიკოსები შეუერთდნენ. Скандовит оккупаციის კანონის დარღვევაც კი არ არის აუცილებელი, უბრალოდ პირი, რომელიც წარმოადგენს პრობლემას ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და კერძოდ მას აქვს გაკეთებული განცხადება, რომ აფხაზეთი არ არის და არ იქნება საქართველოსი, არ უნდა შემოუშვა შენ ტერიტორიაზე, მათ შეეძლოთ ამ კანონით ესარგებლად და არ გამოეწვიათ ეს ბრაზი და მეორე, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ცინიკურია, რომ კომენდანტის საათის დროს, როცა ხალხის ჩახშია შეკეტილი, ისინი ესკორტით მიყავთ მათ ეს დელეგაცია რესტორანში. მორალურად პრაგმატულად და ყველანაირი კანონით არასწორი, მიუხედავად იმისა, ფორმალურად აქვს თუ არა დარღვეული. ქართული ოცნება უკვე წლები აღიად არის რუსული პროექტი და ამას არასდროს არავითარ თან ეს მოხდა 31 მარტს რეფერენდუმის დღეს. სამოქალაქო აქტივისტების პროტესტის შემდეგ პოზნერმა და მისმა თანხლებმა პირებმა სასტუმრო ვინოტელი პოლიციის დახმარებით დატოვეს. შრომის ინსპექციამ სასტუმრო, სადაც ჟურნალისტი მეგობრებთან ერთად ვახშმობდა, კომენდანტის საათის დარღვევის გამო 10000 ლარით დააჯარიმა. მოგვიანებით პოზნერი მეგობრებთან ერთად სასტუმრო რუმში გაჩერდა. საპროტესტო აქციამ კი ამ სასტუმროსთან გადაინაცვლა. აქტივისტებმა სასტუმრო შენობას კვერცხები დაუშინეს. ეს არის ღირსების ამბავი, ღირსების საკითხია და აუცილებლად უნდა იყოს მაქსიმალურად მეტი ადამიანი ანი მობილიზებული იმისთვის, რომ ვეღარასოდეს ვეღარ გაბედონ. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, ვლადიმერ პოზნერს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეა, ოკუპაციის შესახებ კანონი არ დაურღვევია. სამინისტროს ცნობით, პოზნერსა და მის სტუმრებს საქართველოს მთავრობის დადგენილების შესაბამისად COVID პასპორტები და კორონავირუსის PCR ტესტების უარყოფითი პასუხები ჰქონდათ. წავე პროტესტის გამო ვლადიმერ პოზნერმა თბილისი დაგეგმილზე ადრე დატოვა. მას სულ რამდენიმე საათი დაჰყო საქართველოში. აქციის მონაწილეები სტუმრებს აეროპორტამდე გაჰყვნენ.